19 სექტემბერს თბილისში ფილარმონიასთან გამართულ საპროტესტო აქციაზე შეკრებილმა მოქალაქეებმა პატიმრებს სოლიდარობა გამოუცხადეს. ისინი 18 სექტემბერს ტელეკომპანიების მეცხრე არხისა და მაესტროს ეთერით გასულ ვიდეო მასალებში ასახულ სისასტიკეს აპროტესტებდნენ. გავრცელებულ ვიდეო მასალებში ნაჩვენები იყო გლდანის სასჯელ აღმსრულების დაწესებულებაში პატიმრებზე ფიზიკური და მორალური შეურაცხყოფის ფაქტები. გუშინ რაც მოხდა, ეს იყო მტკიცებულებების წარმოდგენა საზოგადოებისათვის. ჩვენ ამის შესახებ ვიცოდით კიდევაც, სახალხო დამცველი თავის მოხსენებებში ამ ფაქტებზე მიუთითებდა და აქედან გამომდინარე უნდა დადგეს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი ახალაიას, შაშკინის და კალმახელიძის, ვინაიდან ისინი არიან თანამონაწილეები იმ სისტემის შექმნისა, რომელიც შეიქმნა საჯარო დახმარების სისტემაში და აგრეთვე უნდა დადგეს მიხეილ სააკაშვილის პასუხისმგებლობის საკითხი. Გადაგებული. ოთხმონა. გეტკინა? გეგიბო. მე შეგატოსა. ძალიან გეტკინა? ჰა? არა, გეტკინა? ძიო მე დიგაბერი. რა ხარ? ქურდივა. რა ხარ? ქურდივა. საშინელი კადრები ნახა საზოგადოებამ. საქმე იმაში გახლავთ, რომ აქ კალმახელიძის განთავისუფლების საკითხი აბსოლუტურად არაადეკვატურ მოთხოვნად მიმაჩნია, აბსოლუტურად არაფერს არ წვეთს კალბატონი კალმახელიძე. ეს არის მიხეილ სააკაშვილის და ახალაიების შემუშავებული სქემა, რაც მდგომარეობს იმაში, რომ ჯოჯოხეთივით უნდა ეშინოდეს ციხეში შესულ ადამიანს. ამისათვის ისინი ყველაფერზე მიდიან, ყველანაირ გარიგებაზე, ყველანაირ ქონების შუქებაზე და დაშინებულია საზოგადოება. მე ჩვენ და სამწუხაროდ აი ამ ფაქტებმა უნდა შეგძრას ალბათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დამალული, კულუარული ამბავი იყო, რომელსაც ჩვენ ასე თუ ისე სახლებში ამაზე ვლაპარაკობდით, მაგრამ მაინც ამასთან ერთად ვცხოვრობდით. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი შემოტრიალება მოხდა ადამიანების ფსიქოლოგიაში, თვით იმ ადამიანების აი ამ ფაქტების მერე, ვინც იყვნენ ინდიფერენტულად საერთოდ განწყობილი და თვითი და ადამიანებშიც კი, ვინც გარკვეული სიმპათიები ქონდა ჯერ კიდევ სააკაშვილის მიმართ, იმათშიც კი მოხდა ეხლა შემოტრიალება. ამ საზარელი ფაქტების ხილვის მერე რა ფაქტებიც ეხლა კი არ ხდება. ნაციონალური მოძრაობის მოწვლის პირველივე დღიდან. თავიანთი პატიოსნობა და წყევად ნუ დაუტოვებენ თავის სახელს თანამდებობა. აღშფოთება აუცილებელი. თორე ადამიანს გვაქვს ორი რამ, გული და გონება. გული უნდა აღშფოთდეს, მაგრამ გონებამ თავის საქმე ქნას. სამართლებრივად, სახელმწიფოებრივად უნდა ვიაზროვნოთ და ამას ჭირდება კარგი რამ, ნიურნბერგის პროცესი. განცხადებულად, საჯაროდ ერის წინაშე უნდა გავიგოთ, რომ ვინ არის ეს ხალხი, ვინ შვება ამას და ვინ ფარველობს ამას. თორე არ ვიცი, ქართველი ხალხი ერთმანეთს გვერდში უნდა დაუდგეთ და ეს უსამართლობა მიმდინარეობს 9 წელიწადია. ეს დღეს და გუშინ არ მომხდარა ეს ამბავი. ეს არის 9 წელიწადი, ეს რაც იყო, რასაც ემდუროდნენ, უარესი რაღაცები ხდება. გამიჯერეთ ხალხო! 12 გვამი მაქვს ციხიდან. გამოდანილი ჩემი ხმის შემდეგ. უაზე არა ვარ ისეთი მართალია მომიკლეს, მაგრამ ვერ გავჩერდები. ქვეყანა და მომავალია გადასარჩენი და ყველამ უნდა დავდგეთ ერთად. ერთ მუშტად შევიკრათ და ერთხელ და სამუდამოდ ამ უსამართლობას, ამ რეჟიმს პასუხი უნდა გაეცეს. დაისაჯოს ყველა ჯალათი, კრიმინალი, ეს ხელისუფლება. მეტი დანაშაული, რაც ამათ ჩაიდინეს გუშინ, არ მინახავს, გავსით არ მომისვენია, მაგრამ ამ დამნაშავეებს სახელმწიფო ხელმძღვანელობს. პრეზიდენტიდან მოყოლებული ყველა უფროსამდე. აი მასია საქმე და ის კი არა, ეს გადავაყენოთ, ის გადავაყენოთ, არა. პირველიდან ბოლომდე უნდა მოშორდნენ საქართველოს, უნდა გაიქცნენ აქედან. ეს ქვეყანა ამათი სამშობლო არ არის, ესენი ქართველები არ არიან. რა მქურდებს? არის გამოხედილი ასეთი ერნა.
Куда сюда? А там ты была? Иди, сиди. Давай. Ехали. Иди, ехали. Тоже ехали. Так еще отсюда, ехали. Давай. Ехали. И да, я анашкине, торицу, тива хора. Ехали. Трозы выйдут, я много выходи. Ну, Аргинда, как бы, ну. А? Чем такое, ну, какой нас? А? Такое, ну. Арминда. А? Форма. люди, вся грузинский народ, я даже именно мою нацию, все грузины, если Грузия не станет, я не хочу жить в такой грязной Грузии жить. ესენი ცხოველების არ არიან. ესენი არ პირუტყვები, ჩვეულებრივი პირუტყვები არიან. ოღონდ მარტო ისენი არა, ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა. აი ისენი გუში რო შეშფოთდნენ და შოკი რო მიიღეს და რო გაბრაზდნენ პირველი პირიდან დაწყებული. აი რა სიტყვა ვიხმარო ეს კალმახელიძე ადამიანად არ მიმაჩნდა მე არც არასდროს არც ქალად არ მიმაჩნდა არც ბაგის მოხსნა, გადაყენება, გადმოყენება ჩემთვის მნიშვნელოვანი არ არის. ეს ერთი ჩვეულებრივი არა ადამიანი წავა ეხლა და მოვა სხვა არა ადამიანი. ამას ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. თავარია სისტემა შეიცვალოს და მთლიანად მთელი ეს ხროვა აღმოჩნდეს ციხეში. ამოგიკითხავთ აქ საუბარია იმაზე რომ აუცილებელია დადგეს მაღალი თანამდებობის პირების მათ შორის სასჯელ ახსრულების დეპარტამენტის თავმჯდომარის მინისტრის მთავარი პროკურორის და სხვა პირთა ბრალეულობის საკითხი რადგან შეუძლებელია მათი ჩართულობის გარეშე ადგილი ჰქონოდას მსგავს სისტემურ და ადამიანის უფლებათა მასიურ დარღვევას თუ არ ვწდები 80-მდე სასულიერო პირს ყოველგვარი აქცია განმარტების გარეშე აუგრძელეს საპრობელოში შესვლა. როდესაც მათ პასუხი მოთხოვეთ და წერილობით მიმართეთ იუსტიციის სამინისტროში რეგისტრაციაში არ გაატარეს წერილები. დღეს ჩვენს ქვეყანაში ჩვენვე ქართულ სასულიერო პირებს ხეს გიშლია ჩვენივე საქმე რო გავაკეთოთ. რასთან გვაქვს საქმე და ვისთან ხალხო ხო გასაგებია ეს ყველაფერი. ფილარმონიასთან გამართული აქციის მონაწილეები შეშფოთებას გამოხატავდნენ იმ პროცესებთან დაკავშირებით, რაც საპატიმროებში ხდება და მოითხოვდნენ მაღალი თანამდებობის პირების არა მარტო თანამდებობიდან განთავისუფლებას, არამედ მათ წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრას.